მოგესალმებით, ხალ ბატონებო და ბატონებო. ძვირფასო ბათუმელებო, მე ზუსტად ერთითვის წინ შეგპირდით, რომ ბათუმში, თქვენს ულამაზეს ქალაქში დავიწყებდით ისეთივე საგანმანათლებლო სივრცის მშენებლობას, როგორიც დღეს ამ წუთებში შენდება თბილისში. და ჩვენ შევარჩიეთ ეს ულამაზესი ადგილი თქვენს ქალაქში. აქ ჩვენ ავაშენებთ ყველაზე თანამედროვე საგანმანათლებლო სივრცეს. სადაც იქნება კომაროვის სკოლა, სადაც იქნება საერთო საცხოვრებელი, პროფესიული განათლების ცენტრი, ყველაზე თანამედროვე ლაბორატორიები, იქნება სპორტული მოედნები და სარეკრეაციო სივრცე. ჩვენთვის, იცით, განათლება სრამხელა მნიშვნელობა აქვს. ჩვენ გვაქვს იდეა, ეროვნული იდეა, და ეს არის სწორედ განათლება. ჩვენ აჭარაში გვყავს ყველაზე ნიჭიერი ბავშვები და ეს პროექტი სწორედ მათვის შენდება და მათვის შეიქმნება, რომ ყველგან საქართველოს ყველა კუთხეში შევძლოთ იგივეს გაკეთება, რომ საქართველოს ყველა მოქალაქეს ქონდეს გაცდა, რომ მათ შეუძლიათ თავიანთი ნიჭის და ცოდნის რეალიზაცია. ეს არის ჩვენთვის ყველაზე მთავარი. მე ძალიან ბევრი მოსაზრება მოვისმინე, მათ შორის სრულიად უსაფუძვლო კრიტიკა ამ საკითხთან დაკავშირებით. რატომ არის ეს ეროვნული იდეა? ეროვნული იდეა განათლება ჩვენთვის არის იმიტომ, რომ ეს არის ერთადერთი სწორი გზა იმისთვის, რომ ჩვენ დავძლიოთ საქართველოს წინაშე არსებული ყველა გამოწვევები. იმისთვის, რომ საქართველო 21 საუკუნეში ვაქციოთ წარმატებულ ქვეყანად. მე ეს ღრმად წამს. ქართველ ერს აქვს უნიკალური ნიჭი, უნიკალური პოტენციალი და განათლება არის ჩვენი ყველაზე ძლიერი იარაღი იმისთვის, რომ ყველა საქართველოს წინაშე არსებული პრობლემა დავძლიოთ. მე განსაკუთრებით მიხარია, რომ ამ პროექტის რეალიზაციას ვახდენთ ბათუმში. მე იცით, რომ რამდენიმე კვირის წინ წარვადგინე ძალიან მნიშვნელოვანი კანონპროექტი საქართველოს პარლამენტში და ეს არის ჩვენი ეროვნული იდეის განუყოფელი ნაწილი, რომლის მიხედვითაც ჩვენი ბიუჯეტის მე-4-ს მივმართავთ განათლებაზე, მომავალ თაობაზე, მასწავლებლებზე, პროფესორებზე, ახალგაზრდა მეცნიერებზე, იმ ხალხზე, რომლის მხრებზეც დგას ქართული სახელმწიფოებრიობა და საქართველოს მომავალი. წელს ჩვენი განათლების ბიუჯეტი გახლავთ 1,600,000,000. მომავალ წელს ის გახდება 2,000,000,000. 2021 წელს ის იქნება 2,000,000,000. და 2022 წელს ის მიაღწევს ჩვენი ბიუჯეტის მე-4-ს, 3,400,000,000 ლარს და ნებისმიერი მომდევნო დიდი მადლობა. და ეს კანონი უზრუნველყოფს იმას, რომ შემდეგი 10 წლების განმავლობაში ყველა მთავრობა იყოს ვალდებული, რომ ბიუჯეტის ყველაზე დიდი რესურსი მიმართოს არა მომდევნო არჩევნებში, არა მომავალ არჩევნებში, არამედ ქვეყნის მომავალში. მე ღმად წავს, ეს არის გზა, რომელიც საქართველოს მოუტანს დიდ წარმატებას. ამასთან ერთად, იცით, რომ ამ პროექტის განუყოფელი ნაწილია ჩვენი მასწავლებლებისთვის, ჩვენი პედაგოგებისთვის ღირსეული ცხოვრების უზრუნველყოფა. ჩემთვის არის პირადი ტრაგედია, რომ საქართველოში, სადაც ხელფასები ისედაც დაბალია, მასწავლებლის ხელფასი საშუალო სტატისტიკურზეც კი დაბალია. და ეს არის ძალიან დიდი ტრაგედია. იცით, რომ როგორც შეგპირდით, ჩვენ შემოდგომიდან მასწავლებლების ხელფასებს ვზდით 150 ლარით მინიმუმ, შემდეგ გავზდით ყოველწლიურად და 2022 წელს გპირდებით, რომ მინიმალური ხელფასი საქართველოში პედაგოგისთვის იქნება 1500-დან 1800 ლარამდე. ეს არის ერთადერთი სწორი გზა. ქვეყანა, რომელიც პედაგოგის ღვაწლს ვერ დააფასებს სათანადოდ, მას არათუ მომავალი არ ექნება, მან შეიძლება თავის წარსულიც კი დაკარგოს. და ეს ყველას კარგად უნდა გვესმოდეს. მე მინდა კიდევ ერთხელ მივესალმო ჩვენს მასწავლებლებს, განსაკუთრებით მინდა მოვეფერო ჩვენს ღვაწლმოსილ პედაგოგებს, რომლებმაც წლების განმავლობაში ასეთი მწირი ხშირ შემთხვევაში საერთოდ დაფინანსების არ ქონის პირობებშიც კი შეძლეს და მოიტანეს ჩვენამდე დღევანდელი განათლების სისტემა, რომელსაც სჭირდება ახალი ენერგია, ახალი ინვესტიციები, ახალი ხედვა და ჩვენ ამას ყველაფერს უზრუნველყოფთ. ჩემთვის გასაოცარია,
რომ ასეთ მნიშვნელოვან ევრონულ იდეასაც კი აღმოაჩნდა ოპონენტები, გამოუჩნდა ოპონენტები. სულად უპასუხისგებლო პოლიტიკოსები. სამწუხაროდ, უახლესი საქართველოს ისტორია არის ნათელი მაგალითი უპასუხისგებლო პოლიტიკოსების ქცევის. მე ნამდვილად არ მინდოდა, რომ ამ ევრონულ იდეას, რომელიც ყველას უნდა გვაერთიანებდეს, რომ გამოსჩენოდათ ასეთი ოპონენტები. მიუხედავად მათი პოლიტიკური დღის წესრიგისა, რომელიც აი სრულიად უპასუხისგებლოა აცდენილი ჩვენს ევრონულ ინტერესებს. მაგრამ ესეთებიც გამოჩნდნენ. მაგრამ კიდევ ერთხელ მსურს გავიმეორო და თქვენს წინაშე ავიღო პასუხისგებლობა, როგორც საქართველოს პრემიერ-მინისტრმა, რომ ამ ევრონულ იდეას ჩვენ აუცილებლად მივიყვანთ ბოლომდე. და სწორედ ეს ევრონული იდეა იქნება ერთადერთი გარანტი იმისა, რომ თითეული ჩვენთაგანი, მომავალი თაობა, ჩვენი ბავშვები იცხოვრებენ ერთიან და ძლიერ საქართველოში. და მთელი მსოფლიო კიდევ ერთხელ აღმოაჩენს საქართველოს, როგორც ყველაზე ნიჭიერი და განათლებული ერის და ქვეყნის მქონე შვილებს. დიდი მადლობა.